ჩემი გვარი არის სვანი, სვანური გვარი, მაგრამ დავიბადე ხარაგაულში, იქ არანაირი კავშირი არა მაქვს, არც ნათესავები არა მყავს და ახალსოფლის ეკლესია ცნობილი არის ისტორიულად, რომ ააგო ჩვენმა წინაპარმა. ხევსურიანების საგარეულო სახელით არის შესული ისტორიაში ჩვენი წერილებიც, ქალბატონი იზას წერილებიც მეტყველებენ ამაზე, შენახული მაქვს. და ჩემი მშობლები იყვნენ პედაგოგები და მათი რჩევით მე ჩავაბარე პედაგოგიურ ინსტიტუტში. პირველად ვსწავლობდი გორში, 1 წლის ვიყავი რომ დაოჯახდი და გადავედი პუშკინის სახელობის, მაშინ ასე ერქვა, ახლა სულ სხვა ქვია, ინსტიტუტში და დავამთავრე 73 წელს. დავიწყე მუშაობა მარიალისის სკოლაში, პირველი საშუალო სკოლაში, შემდეგ პირველი სკოლიდან გადავედი მეორე საშუალო სკოლაში. ისტორიის მასწავლებლად 25 წელი ვიმუშავე მეორე საშუალო სკოლაში. მერე ავადმყოფობამ შემიშალა ხელი და 53 წლის ასაკში დავამთავრე სკოლაში მოღვაწეობა ავადმყოფობის გამო. და ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ ჩვენი სკოლის, პედაგოგიური კოლექტივის, დირექციის, მშობლების. ძალიან დიდ ყურადღებას მაქცევენ დღესაც კი მკითხულობენ და როდესაც ჩემ ცხოვრებას გადავხედავ, ამაზე უკეთესი არაფერი არ არის, ისე მკითხულობენ ბავშვები, მშობლები, პედაგოგები, ყველასგან ძალიან დიდ ყურადღებას ვიღებ. საერთოდ მიყვარს ბავშვები ძალიან და როგორც მეგობარი ისეთ მთვლიდნენ ბავშვები, არ მიყვარდა დასმენები. მშობელს რო დაიბარებდნენ სკოლაში და აუგად მოიხსენიებენ იმედს საქციელს, მე არაფერს არ ვიტყოდი და კიდეც რომ მდომოდა რამის თქმა არ ვიტყოდი, მე მესაიდუნეს მეძახდნენ. ჩემ სადამრიგებლო კლასში ერთმანეთიც რო უყვარდათ, ისეც ვიცოდი, შატალოზე მიდიოდნენ და ვიცოდი, მაგრამ არ ვამბობდი. შეიძლება ეს არ არის კარგი ქმედება, მაგრამ მე ასეთი თვისება მქონდა განსაკუთრებით. განსაკუთრებით მიყვარდა ცელქი ბავშვები, მოусვენრევი და იმათთან უფრო საერთო ენას გამოვნახავდი ხოლმე და უყვარდი ბავშვებს, იმიტომ რომ დასმენები არ მიყვარდა. ერთხელ ბავშვის სახელს არ ვიტყვი, მოსწავლე იყო გაბრაზებული და პედაგოგიური კოლექტივი შენიშვნას აძლევდა ყოველთვის და ჭერში ავიდა, მაღლა ჭერში და ყვიროდა იქ. გამოვედი მე და ვუთხრა, თუ გინდა რომ შენ ეხლა გადარჩე, გაჩუნდი, იყავი შენთვის და ამ დროს ზარიც იყო. მთელი მასწავლებლები გამოვიდნენ, მაგრამ ეს ბავშვი მთელი გაკვეთილი გავაჩერე ჭერში, რომ არ დაესმინა ვინმეს, არ რაიმე ცუდი თქმაც არავის, ცუდი არაფერი ეთქვა. დამიჯერა იყო იქ და მერე მასწავლებლები რომ შევიდნენ სამასწავლებლოში, წყნარად ჩამოვიყვანე და არავის არ გაუგია ის თუ ჭერში იყო. ბავშვობაში სკოლაში მასწავლიდნენ გუგულ ინარიძე, ნათელა ანთაძე, შოთა რობაქიძე და ეს იულია შარიქაძე. ჩემმა ისტორიის მასწავლებლებმა შემაყვარეს ისტორია და გადავწყვიტე რომ ჩამებარებია ისტორიაზე. ძალიან მენაკლება სკოლა, ძალიან მიყვარს ბავშვები, სულ ეხლაც რომლები მომდის რომ ახსენდება ჩემი სკოლა. მე მყავს ორი შვილი, ნანა და დათო, ნანა დაჯვახებულია, დათო არის ჩემთან. მაგანი მაცოცხლე თუ რაიმეს ხედავ, ამას ცუდად ვაკეთებს. ეს ყვავილები, ყველაფერი არის ჩემი მამამთილის. ბათუმში დადიოდა ხოლმე ჩემი მამამთილი და ეს ყვავილები იქიდან მოტანილია და ის ვარდები ნანას გაშენებული. ჩემი მამამთილის გაკეთებული არის ის მოწნულიც და ესეც და ეს ყვავილები სიცოცხლეს მილამაზებენ, ყოველ დილით ჩამოვყავარ დათოს, ხან ფოთოლს ვაძრობ, გამხმარს ხან და მსიამოვნებს აქ ჯდომა ხოლმე. ხატვა, ხაზვა მიყვარდა, დახაზვებ რაღაცების, თავის მოვიგონებდი რაღაცას და ხაზავდი ესე ფანქრით, ფანქარი მიყვარდა. ხო და ბებია მყავდა 100 წლის გარდაიცვალა, მაგრამ ძალიან კარგი განათლებული ქალი ჰქონდა, ჰქონდა მზითვი, სკივრი და იმ სკივრში ჰქონდა სურათები, ხატები, ესე და პირადი ჰიგიენის საგნები. არ ვიცი ახლა მე ეს დამამახსოვრდა ძალიან, ესეთი საფანქრე მაჩუქა. ბებო, სულ რომ ეზეფო თანქასო. ამაში ჩადედი ხოლმე და შენინახეო და ისაფანტე მაგ შენახ. ჩემი ოჯახის რელიქვია იყო ეს, არის ეს ისე ვინახავ, რომ რო არ ვნახო არ შემიძლია. ძალიან ლამაზი ხედებია. სადმე რო ვარ წასული, ერთი სული მაქვს, როდის დავბრუნდე ჩემ სახლში, ულამაზესი ყველაფერი. ძალიან მიყვარს ჩემი ხარაგაული. ჩემო ძვირფასო ხარაგაულელებო, მშობლებო, მოსწავლეებო, ვერ გნახლობთ და ძალიან მენაკლებს ხოლმე. რკინიგზის პირას ვცხოვრობ და სწორედ ჩემ ცხოვრებას ალამაზებს მატარებლის ხმა. ვერ წარმომიდგენია სიჩუმეში ცხოვრება, ისეთი ხმაურიანი მაშინ აღზარდე ბავშვები.